Fără surd, Caleb's. მოგესალმებით ყველას, გისურვებთ ბედნიერ და მშვიდ დღეს. აი ამ შაბათ კვირას გადავაგონეთ არჩევნები, ჩატარდა როგორც იქნა, კი ბატონო. იქნებ მე ვუსურვებ ყველას, რომ არ გაემტყუნებინოთ იმ ადამიანებს არჩევანი. რა თქმა უნდა. ვინც მაირჩია და ამ ხელმდობის მანდატით აღჭურვა და ძალიან მინდა რომ მართლა ძალიან კარგ ქვეყანაში როგორც ჩვენ აღვნიშნეთ, არასოდეს ვეფიქროს, რატომ ხელი არ გამიხმება. კი, ნამდვილად არ ვეფიქროს, არასოდეს იმედია არ ვეფიქრებთ და ყველაფერს გავაკეთებენ ამისთვის ზეპურნი ამა ქვეყნის. ანი დათო არ შემიძლია პერსონალურად არ მოგილოცო, ესე იგი ნამდვილად არ გამოირჩევი ხოლმე მართველი პარტიის მიმართ ხოტბებით, მაგრამ ამ შემთხვევაში მართველ პარტიას საამაყოთ არ აქვს საქმე, იმიტომ რომ ირინა ფროიძია მის პირველ ათეულ ასერო იდიბათ მეც ჩახლულიყავით ხო აბსოლუტ გუთფრად და ზუსტად ვიცი რომ ამ ქვეყნად ყველაზე მეტად თირამი ხარია რომ ასე ამხელა დეპუტატის კმარი პატარა მანქანაში ჩემზე ბევრად უარესი მანქანი მოჯლი გინდი სამსახურში მე და პატიჟე ყავაზე ეს შენიერია კეი ეს მომწონდა მე ყველაფერი უნდა იყოს გამჭვირვალე დღეიდან ჩემს გარშემო ჩვენს ხო ახლა გააბაგრძელოთ იმისთვის რომ საზოგადოება გადარჩეს და იყოს უკეთესი, მე ვფიქრობ ყველა ამაზე ლაპარაკობს და უკვე გახდა ძალიან ლიტონი სიტყვები, ნამდვილად გვჭირდება განათლება, განათლებისთვის კიდე გვჭირდება წიგნის ხელში ჭერა. წიგნი არ არის მძიმე, მინდა მოგახსნათ, არის მძიმე წიგნები, მაგრამ მიმართავ თანამედროვე ციფრულ სამყაროში საერთოდ წონა აღარ აქვს. ხო, თუმცა ეთე მე ხო იცი, მე და შენს მეუღლეს კარგი ხანი პირველი Kindle-ი რო შემოვიდა, ორივე მაშინ ვიყიდეთ. გამიმსუბუქეთ ცხოვრება. გამიმსუბუქეთ ცხოვრება, იმიტომ რომ მოგზაურობაში ძალიან მარტივი წასაღებია, ეტევა 3000 წიგნი, ანუ პრაქტიკულად მთელი ბიბლიოთეკა, თუმცა მოდი ვაღიაროთ, რომ ახალნაყიდი წიგნის სუნს, ფურცლების შრიალს, ასე შემდეგ, ასე შემდეგ, არაფერი შეიძლება. თავის ენერგეტიკა აქვს, ხო? კი, ნამდვილად და მინდა რომ ეს განიცადოს ამ თაობამ, ნამდვილად ძალიან მინდა ეს შრიალის შეგრძნება განიცადოს, არ იყოს ეს მათთვის ძალიან სასაცილო, რას ლაპარაკობს ეს ამხელაქალი, აი დამჯდარა და სისულელეებს ამბობს. მოკლედ ჩვენი გადაცემის ფორმატიდან გამომდინარე, ჩვენ გადავწყვეტეთ გაგვერკვია, რას კითხულობენ ქალები, უფრო მეტად რა ლიტერატურას, არსებობს თუ არა ეგრეთ წოდებული დიასახლისის ლიტერატურა, საქმიანი ქალის ლიტერატურა ასე შემდეგ. თუმცა რა თქმა უნდა, ასე ვერ დავყოფთ ამ ყველაფერს, ჩვენ ყავს სრულიად გადასარევი სტუმრები და ისინი ისაუბრებენ იმაზე, რა მოთხოვნები აქვს ერთს, მაგრამ მანამდე ჩვენ გვაქვს სოციალური ქსელის დახმარებით ჩატარებული ეს მორჩა ექსტრემ აღარ გამოკონოთ თამაში მაინც საზმოს ეგზიტ პოლი იყო ყველაზე სწორი და ასე გვენდეთ ძალიანაც ამაყიო რამით კიდე გვენდეთ რა თქმა უნდა მოკლედ სოციალურ ქსელში მოგესალმებათ ჩვენ ხანდახან ცირე კვლევებს ვატარებთ ხოლმე თემასთან დაკავშირებით სანამ ეთერში ამაზე საუბარს დავიწყებთ და აი გუშინაც დავდე შეკითხვა და ის გამოხმაურებაზე უნდა გითხრათ რამდენიმე სიტყვით ერთი კეთი რაც ყველას ძალიან გამიხარდა მთელი ჩვენი გადაცემის არსებობის მანძილზე ერთ-ერთი გამორჩეული იყო თუ არა საუკეთესო რაოდენობით ამას. კი, ყველაზე მეტი იყო, ნამდვილად გამოხმაურებული ტელეფონით გაპუნებდა. როცა ჩვენი შეკითხვა იყო წიგნებზე, წასაკითხ წიგნებს რის მიხედვით ირჩევთ და ამაზე ყველაზე დიდი გამოხმაურება იყო მთელი ამ ერთ წლის განმავლობაში რა სხვადასხვა თემებზე რაც გვინახავს, ეს ძალიან კარგია უკვე თავისთავად ხარია. ანუ ასე დავსვით შეკითხვა და ჩვენი ინტერაქტივიც ასეთი იქნება თქვენთან მიმართებაში 240-91-92 დაგვირეკეთ და გითხარით რის მიხედვით ირჩევთ წასაკითხ წიგნებს. არის ესე იგი შეიძლება მოვიძიოთ ინფორმაცია ინტერნეტში ან რეიტინგი შევამოწმოთ ან გავითვალისწინოთ მეორე მეგობრების რჩევა ან ვენდოთ კონსულტანტს მაღაზიაში ან საერთოდ არ კითხულობთ ან შეგვიძლია თუნდაც რატომაც არა ჩვენი კედლის თაროს და შპალერის ფერის მიხედვით ავარჩიოთ გარეკანის მიხედვით შეიძლება ასეც დიზაინით რატომაც არა ხო უნდა მოყვეს ამ ადამიანს ძალიან მიყვარს ეს ადამიანი ვინც ეს მითხრა მაგრამ ნუ ის იმას არ უყვარს წიგნები მე იმასაც უყვარო რემონტი რო გავაკეთე სახლში აი
ერთ სიტყვას არ ვამატებ, ეს ერთ 10 წლის წინ მოვიდა ეს ადამიანი ჩემთან, შეხედა, ესეთი თაროები ვიყიდა რა ღია ღია კრემისფერი და ნუ სახრე ეს ოთახი, ბიბლიოთეკის ოთახი მქონდა ღია, მაქვს ღია კრემისფერში და მითხრა რომ ეხლა და ძალიან ბევრი წიგნი მაქვს ახში, მზითვაც წამოვიღე სახლიდან ტონა და რაღაც ვუყურებს ამ წიგნებს, ეხლა არ გადამრიო ეს წიგნები არ დადო ამას და კაი ლამაზი წიგნები. მარმე ყველა წიგნი დავეცხადია. ხო და ასე ხდება წიგნის შერჩევას, რომ არ გაგიკვირდეთ. გადავხედოთ სოციალურ ქსელში რა გწერენ მეგობრები და შემდეგ წარმოადგენთ ცნობები. სოციალური მედია. პასუხებში ჭარბობს პირველი ვერსია, პირველი მეორე ხშირად და პირველი განსაკუთრებით თითქმის ყოველთვის, ანუ პირველი იყო ინფორმაციის მოძიება ზეგნზე ინტერნეტში და შემოწმება მისი რეიტინგი თუ ასეთ დავაწყდებით, რა თქმა უნდა, მეორე იყო მეგობრების რჩევა. საკმაოდ იშვიათია, არც თუ ისე ხშირია, უბრალოდ ასე ვთქვა, კონსულტანტის ნდობა მაღაზიაში და დანარჩენი უკვე კონკრეტული ამბები არის მოყოლილი, ისეთი მაგალითად როგორიც არის, რომ თვითონ ანოტაციას გადაშლიან, ჯერ დასუყურებენ როგორი გამოცემა არის, ნუ არა დიზაინის მხრივ, რა თქმა უნდა, შემდეგ შესავალს კითხულობენ ან იმის აქედან გამოაქვთ აზრი, ღირს თუ არა ამ წიგნის წაკითხვა. აი ერთი წერს მაგალითად, სამაღაზიაში რაც დამაინტერესებს, ვინიშნავ Google-ავ რევიუებს და თუ გადამაკმაყოფილა, მე ვქაჩავს აიდანმეო, ეს წიგნის მაღაზიების თავის გიველები არიან ესეთი აღიგულები, რა თქმა უნდა. ყდა და სათაური, ასეთი პასუხები არის, მხოლოდ საკუთარ თავს ენდობა ზოგი, იმიტომ რომ ასეთებიც არის. შესაძლოა ეს ნდობა წიგნზე იქნება თუ ფილმზე, საერთოდ ესეთი არ ყოველას ვერ ენდობი. რამდენიმე ადამიანი ყავს ხო ადამიანს ცხოვრებაში მეგობრად, ვისაც ენდობი, ვის აზრსაც ენდობი, რომ წაიკითხო თუ არა, ნახო თუ არა ეს და ეს. ანოტაცია ყდაზე და ეს პირველი დასაწყისი, პირველი გვერდის გადაკითხვა და თუ ჩამithრია შემდეგ ვიღია. ესეთი პასუხები არის ძალიან ხშირად და განსაკუთრებით ბევრი, პირველი და მეორე, ანუ ინფორმაციის მოძიება და მეგობრების რჩევა. ნაკლები არის კონსულტანტების რჩევა ამ შემთხვევაში, თუმცა არის ძალიან ბევრი, აღარ ვიტყვი კონკრეტულ მაღაზიებში კონკრეტული კონსულტანტები არის ჩვენი მეგობრების დასახლებული, რომლებიც აი დახუჭული თვალებით ვენდობიო, პირდაპირ მივდივარ და ვეკითხები რა წავიკითხო. რის მიხედვით ირჩევ წიგნებს დასაკითხად? 240-91-92, 240-91-92. ახლა ჩვენი სტუმრები უნდა წარვადგინოთ. დღეს ჩვენი სტუმრები არიან წიგნების გამავრცელებელი კომპანია ირიათონი, არსებობს ასეთი და აი ამ კომპანიიდან თაკო პარკაული, გამარჯობა თაკო, და ლადო გარუჩავა, გამარჯობა. გამარჯობა. დიდი მადლობა მოგზანებისათვის. და წიგნის მაღაზიის მენეჯერი გახლავთ ზურა ჯიჯიაშვილი. ჩვენი მეგობარი, დიდი მადლობა ზურა მოგზანებისათვის. როგორ ხართ? მადლობა კარგად, პირიქით მადლობა მოწვევისთვის და საინტერესო თემისთვის. მოდი დავიწყოთ ისეთი დამაბნეველი შეკითხვით, რომელზეც ადამიანები საერთოდ არ ემზადებიან ხოლმე და ამ წუთას თქვენ რას კითხულობთ ბატონო ზურა? ამ წუთას კითხულობ გელა ჩარკვიანის ნაცნობ კიმერათა ფერხო. ბრავო, ბრავო. აჰა, მაგარი წიგნი. მართლა, ანუ უწევთ რეკომენდაციას. ძალიან მაგარი წიგნია. წაიკითხოთ უკვე. კი, კი, მე წავიკითხე ჩვენი ის ახლობელი წიგნია, ასე ვთქვათ და ძალიან მაგარი წიგნი. თქვენ რას კითხულობთ ამ წუთას? მე ვკითხულობ, მოკლედ გადავარდი ეს პერიოდი რაღაცა ფენტეზი ჟანრში და ვკითხულობ გამოცემულ წიგნებს, ბათუმის წიგნს, იდინე ცრემლო თქვა პოლიციელმა, სამცხეობის ავტორი აღარ მახსოვს. ესე უცებ მომხდა ხელში. ფენტეზია. ფენტეზი, კი, ესეთი ფენტეზი ჟანრია და რა ვიცი, ძალიან კმაყოფილი ვარ და მოკლედ ჩამithრი ამ ფენტეზიმ. აი, აქ პატარა სტატისტიკა უკვე, პატარა ეგზიტ პოლი აქაც გება თქვენ. ჟანრობრივი? მე ვკითხულობ უილიამ ფოლკნერის სული რო ამომდიო და ძალიან ფსიქოლოგიური ესეთი ძლიერი წიგნი არის, ნო. ურჩევ რომ ყველამ წაიკითხოს ეს წიგნი, ძალიან კარგი წიგნია. და თუ შენ? ამ წუთას არაფერს. მე ამ ბოლო დროს შევჯექი ჰაქსლიზე, რომელიც ადრე მქონდა ძალიან გვიან წაკითხული, ეს არის ანტიუტოპიური ჟანრის ლიტერატურა, ძალიან საინტერესო, ძალიან ძალიან საინტერესო, რომელშიც აი რაღაცა 1935 წელს წერდა ეს ჰაქსლი და ძალიან საინტერესოდ, აი დაახლოებით რეი ბრედბერივით, მაგრამ ნუ ბევრად უფრო თანამედროვე და ბევრად უფრო კარგი ენით აქვს აღწერილი რა ელოდება ციფრული ტექნოლოგიების, ზოგადად ტექნოლოგიების განვითარების შემთხვევაში, სამყაროს გულის გაციება, სიყვარულის არარსებობა და როგორ უნდა ავირიდოთ თავი აქედან. ძალიან საინტერესოა, იმიტომ რომ ძალიან
მან ესადაგება იმას, რითიც ჩემი შვილები არიან ყოველდღიურად დაკავებულები, ერთმანეთს ოთახებში მესიჯებიან და ნუ რაღაცა ამ საშიშროების წინაშე რომ დავდექი თურმე 1995 წელს იტინას წარმეთ ყველა აგერ ადამიანმა. ანუ ფენტეზი, ანტიუტოპია მაინც ყველაზე მეტად არის მოდური, ხო? რა ლაპარაკობ. ჟანრობრივად ასეა? საერთოდ იმიტომ არის, რომ დიდი ხანი არ არის რაც ჟანრი შემოვიდა და ითარგმნა და ასე ვთქვათ გაიცნო ხალხმა. დაახლოებით 5 წლის წინაც ვკითხულობდი ხოლმე რაღაცებს ფენტეზიდან, თუმცა არ იყო ბევრი მაშინ და მან მქონდა იმის უფუნება, რომ ანუ სხვა ენაზე წამეკითხა ქართულის გარდა, მაგრამ აი ბოლო 2 წელია დაახლოებით გახდა პოპულარული, შემოვიდა, რა თქმა უნდა, ვერ გახდა იმდენად პოპულარული, რომ დაუშვათ წამყვანი იყოს და რაღაცები ჩაანაცვლოთ, რასაც ფეხი კარგად აქვს მოკიდებული, აი ისეთი კლასიკოსი მწერლები, თუნდაც ქართველი ავტორები, რომლებიც ძალიან შეიყვარა მკითხველმა, მაგრამ მაინც მოიკიდა ფეხი და რა ვიცი, მიხარია, იმიტომ რომ რაღაცა კარგი ჟანრია, ახალი ჟანრია, ისუ სხვა სამყაროში გადაყავ ხარ და მყავს მიმდევრებიც ამ ჟანს, თან საკმაოდ ბევრი. ხა მე ფორუმზე დავრეგისტრირე დი ეგრევე როგორც კი დაიწყეს ფენტეზის კითხვა, იმიტომ რომ იქ მე მიდის ეს თითო ციგნის განხილვები და ველოდებით ფილმი, როდის ახა გუშინ ნახე მაგალითად მის პერეგრინის სახლი უჩვეულო ბავშვებისთვის და მე მთელი კი კარგია ფილმი, როგორც ფილმი კარგია, მაგრამ აი ციგნის რო გაქვს აკითხული უკვე რაღაცა ის გაქვს, რომ აი ციგნი უფრო კარგია და საერთოდ ყველა მკითხველს ჩემი აზრით, ანუ ფილმებთან დაკავშირებით ეს მომენტი აქვს, რომ აი ციგნი ყოველთვის ურჩევნია. ცხადია, ყოველთვის. ეს კლასიკური ამათ ხომ ციგნი ჯობია. ხო, მაგრამ ჯობია და იყოს კლასიკური ჯობია. უიშვიათეს შემთხვევა პირიქით. ეს საერთოდ არც ვიცი რა, ნუ პრინციპში მე ციგნი მირჩევნია გაცილებით. კი. შედარებაც არ არის, მაგრამ ფილმი არ მაინტერესებს ხოლმე რატომაც. ციგნის აკითხული არ არის. არ მარტლებს თუ რამდენი შეიძლება ჩამოყალიბოს. წარმოსახვა ფსიქოსტერეოტიპად ჩამოყალიბოს. არა, ჰარი პოტერი კი, აი რამდენიმე ზუსტად ახლა მაგას ვამბობდი, რამდენიმე შემიძლია იმას. ბეჭდების მზამდებელი ამარხებს. არა. კი, აი ფენტეზისაც ვიღაცა უგულის მუდეს გადაუფრინა. ერთადერთი ფილმია, რომელიც მე გული კინოჯობია. მექანიკური პორტოხალის შემთხვევაში. თან წავიდა დავიტანჯათ კენგეზის რაღაცა, წაკითხონ და რაღაცა. კი. სადაც ეთქობა კუბრიკი უფრო ნიჭიერია. აშკარად თქვენ არ სწორი აქცენტები გააკეთე, ცოტა გაბნეულია ეს აქცენტები, რაზე უნდა ვიფიქროთ, ვერ ხვდები თვითონ საკითხის დროს გულის ხომ და ამან კონკრეტული სწორი აქცენტი გააკეთე. ხო, მაგრამ ყურსელს იგნები, რომელსაც ეკრანიზაცია უბრალოდ ვერ კეთდება. აი გინახავ თამაში ჭავის ყანაზე ეკრანიზაცია, ვერავინ ვერ გარისკა. იმიტომ რომ ჩემ არა არა მე ვეძებ ხომ ესე აი თუნდაც პატარა პრინცეც ძალიან ისეთია ძალიან ჩემ საყვარელი რაღაც ანიმაცია ვუყურე ბოლო პერიოდში ესეთი ის იყო თემა რომ ანუ ვიღაც გოგონა უყვებოდა ესეთი ხანშესული ადამიანით და ეს დაიწყეს პატარა პრინცი და ნუ აი ჩემ სიხარულს აზღარი არ ქონდა რომ დავინახე ის მელიები და მთელი ამბები თუმცა ანუ მაგ ციგნზეც არ არის ისეთი რამე შექმნილი რა არა ხო აი სელიჯერის შემთხვევაში ალბათ უფრო ავტორის ახირება უცნაური კაცი ხო სელიჯერი კი მოკდა მაგრამ ალბათ აქვთ ოჯახთან იმ ადამიანებთან ვისაც ავტორულებები და ჯა რო შეიძლება ის გამოდის არ მისცემდა შანსი 27 წლის მე ვიცი ზუსტად ვისაც დარჩა საავტორულებები ეს არის მისი 27 წლის მეგობარი რომელთან ერთად ცხოვრობდა მე სულ ვადევნებდი მის კარჩაკეტილ ცხოვრებას თვალს და ძალიან დიდხანს იცოდ ყველას რომ მკვდარი ეგონა მე ვიცოდი გულში რომ ცოტხალი იყო ჟენევაში ცხოვრობდა ხო თავის მეგობარ გოგონასთან ერთად რომელიც იყო 27 წლის და რომელსაც უყვარდა და მე ფიქრობი უფლებების გარდა რაღაცებსაც დაუტოვებდა მე დიდი ეჭვი მაქვს თუმცა იმ გოგოს ნამდვილად უანგაროდ უყვარდა სელინჯერია და იცით უანგაროდ არ გიყვარდეს აი მართლა სელინჯერი როცა არის კარგი ჩვენს ინტერაქტივს კითხავთ თქვენი პასუხი მიუხედავად იმისა რომ წიგნებში ხართ გარშემო სულ ხო თქვენს ხომ ირჩევთ წიგნის ასაკი ხადან როგორ ირჩევდით სანამ სუნთლად ციგნებში აღმოჩნდებოდით ან რა არის პირველი რაც თვალს მოგტაცებს ან თუმცა იმხელა ინფორმაცია უნდა გაჩიხართ ალბათ ინფორმაციის გადახარშვა გიწევთ თავში და შესაბამისად უკვე არჩევა ეს კი კი ეგ მომენტიც არის თუმცა აი მე პირადად როგორც არა ციგნის სფეროს წარმომადგენელი უბრალოდ როგორც მკითხველი
ანუ ჩემი ინტერესის სფერო არის პირველ რიგში წიგნები, რომლებიც არ ყოფილა ქართულ ენაზე და ეხლა ითარგმნება, იმიტომ რომ აი ყოველთვის მაინტერესებს რაღაც წიგნები და რაღაცა ვერ ვკითხულობ იმის გამო, რომ შეიძლება ინგლისურიც არ არის, ინგლისურს კიდე წავიკითხავ, რუსულსაც რაღაცას მოუხერხებ, მაგრამ ნუ არის წიგნები იაპონურიდან თარგმნილი და ასე შემდეგ. ანუ ჩემი როგორც ესე მკითხველის პირველი ახალი თარგმანები ხო, აი თუნდაც მაღაზიაშიც რო შევდივარ, თუნდაც ჩვენივე კომპანიაში, რომლებსაც აი უკვე ძალიან ბევრი წიგნები გვაქვს, ძალიან ბევრი გამომცემლობის, აი ჩასაფრებული ვარ უფრო თარგმანებზე. მაინტერესებს რა ითარგმნა, იმიტომ რომ მრავალ მხრივ საინტერესოა. ჯერ თვითონ ნაწარმოების მხრივ საინტერესოა, მერე თარგმანით საინტერესოა. ანუ გაინტერესებს შენი თან ზოგი მთარგმნელი, ხა მაგალითად აი ჩემი თაობის წარმომადგენელია, ჩემზე პატარა არის ზოგი, ჩემზე უფროსი. თან ეგ მაინტერესებს ხომ, ანუ როგორი თარგმანი იქნება, თვითონ წიგნიც მაინტერესებს და აი ყველაზე მეტად მივესალმები და ანუ მინდა ხომ რომ წავიკითხო ახალი თარგმნილი წიგნები, რომელიც აქამდე არ ყოფილა და ანუ პირველად ეძლევა ხალხ საშუალება რომ წაიკითხონ. და ესეთი წიგნები სასიხარულოდ ძალიან ბევრია დღეს უკვე, ანუ არის ეს წიგნების სფერო, ვითარდება და წინ მიდის და ძალიან ბევრი ესეთი წიგნი, ესეთი ავტორი, რომლებიც ახლა შემოვიდა, ახლა აღმოაჩინეს, ახლა ითარგმნა, ანუ ძალიან ბევრის მაგალითის მოყვანა შემიძლია, მაგალითად ჰოსეინი, ხალიდ ჰოსეინი, რომელიც აი სულ სამი რომანი აქვს ადამიანს, ესეთი სერიოზული რომანი და ნუ ორი უკვე ითარგმნა და აი ის ვთქვათ რანიტო ყოველთვის მადლობას ვეუბნები გამომცემლობა არტანოც რომ დაინტერესდნენ, ხო ფრანით მორბენალი და თებამ თებს უთხრეს და ეხლა ითარგმნება მესამე, მზადდება რუსულად, ეს მზის ქვეშ დაკითხული რუსულად იყო თარგმნილი, თუმცა ქართულ ენაზე არ იყო თარგმნილი და ანუ ძირითადად მაინც ამით ვინტერესდები ხოლმე. და რა შეეხება იმას აი მეგობრებს, კი უკვირთ ხოლმე, ხა მე რომ მეუბნებიან რომ ანუ შენ ჩვენ გვეკითხები, ჩვენ უნდა გკითხოთ, მაგრამ აი ხანდახან რაღაცა მეც მიჩნევა, სურვილი მყავს რამდენიმე მეგობარი ანუ სამსახურშიც და ერთი ორი სამსახურის გარეთაც, აი რომლებსაც ვეკითხები რომ აი რა წავიკითხო, ხა რაღაცა მინდა რომ სხვამ რომ ირჩევს ისეთი რაღაც წავიკითხო, ანუ სულ კითხულობ, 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 სავალდებულოს კითხულობ, რაც მომინდება იმას კითხულობ, მაგრამ საინტერესოა ზოგ შემთხვევაში ანუ სხვები რას გირჩევენ, სხვისი საყვარელი წიგნი რაც არის, ანუ ესეთი მესმა ეს ერთი ამიტომ აუცილებლად მინდა კითხოს რომ მაინც პირდაპირ შეხება გაქვთ მომხმარებელთან, ხო მენეჯერი ხართ წიგნების მაღაზი, ნუ იყავით, აი წეღან ახსენეთ რომ ვიღაცა გოგო მომიტანა წიგნი დამიბრუნა, მე ამას მის დღემში არ წავიკითხავ, ნუ ერთ-ერთი ბრძოლა პარკო თეთრ შემოსოდე, მაგრამ მე მინდა გკითხო ძირითადად რა წიგნები იყიდება, ანუ მეგობარმა მისჩიას გამომოდიან, ანუ კონკრეტული წიგნით საკითხავად მოდიან უკაცრავად ადამიანები თუ ეძებენ. აი მოკლედ დავიწყებ თქო ჩემი და მაგალითად მე დღემდე თქო ასობით წიგნი მაქვს ესე იგი წასაკითხ და ნუსხაში რა ის მოხვედრილი კინტლში მაქვს ჩაყრილი, უფრო მეტ უცხოენოვანი წიგნებია. აქედან ალბათ უმეტ თადარიგში დარჩება ბევრი მათგანი და არასოდეს წავიკითხავ, ხო ზოგჯერ მცირდება ეს სია, ზოგჯერ იზრდება, ნუ ბევრს აქვს მსგავსი სია. შეიძლება რაც შეეხება აი ჩემ შემთხვევაში როგორც სოფლიოში ხდება ალბათ მნიშვნელოვანია, თქვა მნიშვნელოვანი აი ცნობილი პრემიები როგორც ან ნობელი, ბუკერი მაგალითად, მაგრამ ჩვენთან ასოფლიოში ესე ხდება როგორც ვიცი და ჩვენთან ყველაზე პრესტიჟული პრემია საბა არჩება, მგონი მხოლოდ ჯილდოთ და არანაირ რეაქცია საზოგადოებას არ აქვს გამარჯვებულ ავტორთან, წიგნთან. 4 წელი ვაკურდებოდი ამ პროცესს და ასე იყო, არ ვიცი. ან მე არ ვინტერესდები მკითხველი რომ აბა საბა რომელმა იყო ის წავიკითხო, ეს მომენტი არ მოხდა. ეს ადამიანები იმარჯვებენ, იღებენ ამ პრემიას, მაგრამ ხალხი არ კითხულობს რა მაინც. ეთქობა ვერ გავაპიარეთ კარგად სავარაუდოდ. არ ვიცი რატო არ ინტერესდები. აი უბრალოდ ხომ მე გამიგე ეს საინტერესო მასაზრება, ბატონ გურამ დოჩანაშვილი არის ჩემი მეზობელი, ძალიან საყვარელი კაცი და დილობთ რომ დილის პროგრამაში მუშაობდი. სულ მხვდებოდა ხოლმე 6 საათზე პოპულიში ვიყავით, ნუ რატო ვთქვი ხო, მაგრამ ამიშობა აღარ არსებობს. ვიყავით ორივე დარჭობილები, მე ყავას წვიდობდი, ისიც რაღაცა წვიდობდა და ერთ-ერთმა კონსულტანტმა გოგომ თქვა ესე ჩვენი მუდმივი მომხმარებელი ასე გამოცნა გურამ დოჩანაშვილი როგორც კონკრეტული ის კერ
რო ერთადერთი ცოცხალი კლასიკოსი, არამედ, საერთოდ, მომხმარებელი, ნუ თვათ ერთადერთი არა, მომხმარებელი კონკრეტული მაღაზიების ქსელის. Ну, მე ამბობხენია გოგოს, რომ არ არის ეს მარტო მომხმარებელი, სხვა პატარა რეგალიაც აქვს და მითხა, უი, შენ ჭირმე ცოცხა მწერელს ვერ წავიკითხავ. ეგეც აქვს, თუ აი ესეთი რაღაცებიც არის. კი, არენდოცალი, ეს ენდოგლობა აქვს, ხო? თუ უნდა მოვკვდე მაინდა მაინც, რომ ეგ ზოგადად სოფლიოში არის. ახალგაზრდა მწერელს, რომელიც დაწეს რაღაც კარგ რომანს, რომელიც ახალის, რომელიც ახალისდება, თქვა ამ საბათი პრემიით. მაგრამ მაინც არ კითხულობა, რა. ხო, რაღაცას კითხავთ კიდე, ერთი შეკითხვა ბოდიში და თუ ძალიან მაწვება ეს. სულ. კი ბატონო, ჩვენ თარგმნით უცხოეთი დაან და ეს ძალიან საინტერესოა. არსებობს კიდე აქტიური თარგმანიც, ხო? ჩვენ რო ვთარგმნოთ, გიორგი კეკელიძეთი ბოლოს რა თითარგმნა. ესე რომ შვენი არ გადასარევი ციგნები. ვინ თარგმნის, რამდენ ენაზეა თარგმნილი? თუ არსებობს ამის რაღაც სტატისტიკა, იქნებ თქვენგან დავეწყოთ. საერთოდ ეს უფრო ესეთი საგამომცემლო საქმიანობა, მაგრამ ხა მე როგორც ვიცი, ჩვენი წიგნებიდან არის რაღაცები თარგმნილი სომხურ ენაზე და სხვადასხვა. მაგალითად, აი ერთ მაგალითს მოვიყვან, ირაკლი სამსონაძე, ესეთი ყველა მიცი, ხა ეს ავტორი ცნობილია, ასე ვთქვა. დრამატურგი. ხო, დრამატურგი. მისი წიგნები არის თარგმნილი უცხო ენაზე. ერთ-ერთმა მისმა მოთხრობების კრებულმა საბაცა იღო რამდენიმე წლის წინ, შემკრთალი ქუჩა, ესეთი წიგნია. და კი, ანუ ამ ხრივაც არის ესეთი აქტიური აქტიურობები არის, რომ დაუშვათ ქართველი ავტორები ინტერესდებიან სხვა ქვეყნის საგამომცემლო სფეროში და ანუ თარგმნიან. ზვიად ყარაცხელიას კიდევ თურქულ ენაზე ითარგმნა, მახსოვს გამახსენდა ფორმასი, რომელიც აბას პრემია აქვს აღებული. მე როგორც ეს დიდად ბევრი არის ხო ქართული ავტორებიც, მეც გამიგია რამე. გაბრცელებულა უცხოეთში. აი თქვით, აი ერთადერთი შემთხვევა რაც გამიგია, მაგრამ მე როგორც ვიცი, კულტურის სამინისტროა დაკავებული ამით, ბევრი ანთოლოგია გამოიცემა სხვადასხვა ენაზე და აფინანსებენ ამას. მაგრამ ასევე არიან კერძო აგენტები, თარგმნელები, ვინც ჩამოდის, ვინც ეცნობიან ქართულ წერილებს და ქართულ გამოცემებს საერთაშორისო ბაზრებზე, ფრანკფურტში, ბოლონიაში, ლონდონში. და ეს კერძო აგენტები, თარგმნელები ინტერესდებიან. ერთ-ერთი შემთხვევა იყო თამთამ ელაშვილის გაცვლა, რომელიც ითარგმნა და გერმანიაში ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პრემიაც კი მოიპოვა. და იქ გახდა ბესტსელერი, რა თქვა, გაყიდვები როგორი ქონდა. ბესტსელერი შეიძლება ვერ შეედრებოდა, თქვა, ისეთ ავტორებს, როგორც სტიგ ლარსონი რომ არის, ხო, იმ ცნობილი ტრილოგიით გოგონა დრაკონის სტატუსი, მაგრამ როგორც ვიცი, 40,000 ტირაჟით გაიყიდა მისი გაცვლა. და ეს არის ეს წარმოუდგენელი გაჩვენა ერთი ქვეყნისთვის. ეს ესე შეხება მახსოვს. მე დაუბრუნდა მინდა იმ წაღანდელს შეკითხვას და ლადოსაც კითხო, უფრო ხშირად რომელი დაგიფიქსირებიათ, ანუ ადამიანი შემოდის, თვალებს აკეთებს, აცეცებს და ეხმარება ასე ვთქვათ გადაწყვეტილების მიღებაში, თუ შემოდის კონკრეტულად ამბობს მინდა ეს და ეს. ჩემ შემთხვევაში ძირითადად მე ვეხმარები ხოლმე. თვალსაცემი. ხო, და ნუ ხვდები უკვე იმდენად მაქვს ეს საქმე გათვითცნობიერებული, რომ ან რო შემოდის უკვე ვიცი დაახლოებით როგორი ჟანრი მოსწონს, როგორი ჟანრი. აი, როგორი ჟანრი მომწონს. მე შემოვიდი თქვენ. ჩემი ეზოთ ალბათ მაინც უფრო რომანი, რომანი. ხედავთ რაღაცნაირად ალბათ. მე მასე ფიქრო ყოველთვის. როგორი რომანი? Ну, классикуре. Ану, მაგალითად, ანა კარენინა. თუმდაც. Ара, ара. Ай, მაგალითად, სიამოვნებით გეჩვენდით, თუ არ გაქვს წაკითხული ლიოსას, მარიო ვარგას ლიოსას. რატო გადაწყვეტეთ, რომ დედა ხულია წაკითხული არ მექნება? ცუდი გოგოსო ვინო, ნუ ძალიან კარგი რომ. აი, აი. ეგ ძალიან ცუდი გოგო. ისეთ ეს. ძალიან როგორ თქვით, ეთერში შემოსა ზოგადად ლადო, ხო? იცი ზე მეცახელი. ა? ზოგადად ლადო. ჩვენი ლადოს მეცახელი მარიკამ გამიხილა. იმიტომ რომ იყო ასეთი ანუ პავიჩები რომ ითარგმნა მილორად პავიჩი, არის ცოტა ძირთადად ახალი თარგმნილი იყო ჩვენმა სამ კითხულმა ზოგადად, ანუ არის ცოტა და ესე ასე ვიცხებდი ხოლმე, ანუ ზოგადად პავიჩი, მილორად პავიჩი და ზოგადად ისე წარმოადგენდი ხოლმე ამ ავტორს 21 საუკუნის მწერლად არის აღიარებული და ძალიან კარგი ავტორია და ეს შემრჩა ესეთი სახელი ზოგადად. რაღაც შეკითხვა ესე და ზოგადად. ცუდი გოგოსო ინებს მირჩევდი. ხო, ნუ კარგი რომ მენელი ახაზე მოდი მივესალმოთ, გამარჯობა, მოგესალმებით. მადლობთ რომ გისმენთ. ამას კილაძის პრეიგელის დღამე ამერიკაში გამოსცეს.
მართლა? დია. და გამოხმაურება როგორი იყო? ძალიან კარგი გამოხმაურება, მიუხედავად იმისა, რომ აქ თამაშჭილაძეს, ესე იგი იუბილე არავის არ ახსოვდა, სამეგრელოში გადაუხადეს. და რო ვთქვათ მის ძმაზე ოთარზე, ნუ ალბათ ქვეყანა არ არსებობს, აი ხლაც გამოვიდა ფრანგულზე, გერმანულზე და ასე შემდეგ. ძალიან კარგი, ძალიან თქვენას კითხულობთ, აი ჩვენი ხუთი გაიტიშა 240-91-92-240-242-92-92 რას კითხულობთ ამჟამად და როგორ ირჩევთ წიგნს წასაკითხად რის მიხედვით შეგიძლიათ დაგვირეკოთ გაგვიზიაროთ თქვენ ირჩევათ და იქნებ გითხრათ ისეთი რამ რაც ჩვენ ჯერ კიდევ არ წაგვიკითხავს სხვათაშორის აი ამ კომენტარებში რამდენიმე ეცერა თქვენ რაც ახსენეთ იგივე ანუ ეგრეთ წოდებულ wishlist-ში მყოფი წიგნები სასურველ სიაში მყოფი წიგნების რაოდენობა იმდენი მაქვს და ნახევარი წაუკითხავი რჩება ვერ ვასწრებო და აქედან დიდი ფიქრი არ მიწევს რა რა მინდა და რა მოვძებნო და რა წავიკითხო, იმიტომ რომ მუდმივად ვინც კითხულობს, ეს სასურველისია ყოველთვის აქვს და ეს ყოველთვის უფრო დიდია ვიდრე ჩვენ ვასწრებთ რომ წავიკითხოთ და კიდან გამომდინარე, პრინციპში მეც ბევრი რამ არ მაქვს, ვერ მაქვს წაკითხული და არ მაქვს რაც წასაკითხია, აუცილებლად წასაკითხი და აქედან გამომდინარე მეც რომ უცბად ხვალ ზიგნი ამბო ხელში ნაკლებ ფიქრიდან, ფიქრი ალბათ იმიდან იმ სიიდან რომელიც წავიკითხო თორე ეს რაღაცა ნამდვილად ვერ ვიტყვი რომ იმდენი რამ მაქვს წაკითხული, რომ აბა რამე ახალი მოძებნო და უცნობი, ცნობილიც ბევრი არ მაქვს წაკითხული რეალ ბაში რომ ამბობთ ხო ესე ხო დეტექტივი მომაგაია რა ა ვერ უთქვი რომ დეტექტივის გუნდი დღეს ნამდვილად უფრო ახლა სერიომანია უამრავი ახალი სერია გამოდის სერიული ციგნები და აი ამის მიხედვით უფრო არჩევენ რა იყიდება ელოდებიან მომდევნო ციგნს მომდევნო სერიას მაგრამ როგორც წესი აი ესეთი შერჩევის ესეთი კლასიკა ალბათ ესეთია რომ როცა რომელიმე მწერალი გვიყვარს მის ხვა ციგნებსაც კითხულობ. ესე ჩვენი საყვარელი მწერალი გახდება, შემდეგ უკვე გვაინტერესებს თქვათ ამ ჩვენი საყვარელი მწერლის ფავორიტი ციგნები რომელია. აა მან რა წაიკითხა თავისთავად? კი, ეს სწორია, კი, აბსოლუტურად სწორია. ეს ბიბლიოთეკა სადაც თქვათ ურჩევს დედამიწას თქვათ რომელი ციგნი წაიკითხოს ცნობილი ასევე მარკესის ფავორიტი ციგნები, რომელმაც მასე თქვათ ისეთი დიდი გავლენა იქონია და დიდი როლი შეასრულა მის შემოქმედებაში. ხო, ეს კაფკა, ვირჯინია ვულფი. სანამ ხომ ფოლკნერი. ძმენელი გველდება ხაზზე. გამარჯობა, მოგესალმებით. მადლობა. გამარჯობა. ეხლა მოგესალმებით. დაგელაპარაკოთ, რას კითხულობთ? მე ახლა პენსიონერი ვარ 80 წლის. რა უნდა ვიყიდო? ყიდვით ვერაფერს ვერ ვყიდულოს, რაც ასურველია ციგნს, მაგრამ ბიბლიოთეკაში დავდივარ და აი ეს პრობლემა არის ძალიან დიდი პრობლემა, ესე იგი ბიბლიოთეკაში სულ ძველი ციგნებია, რომელიც შეიძლება ორჯერ და სამჯერ დაკითხული გაქვს უკვე. ხო და ახალ იმას რომ აი ზაირ არსენიშვილის იმაზე ჩავეწერე, უკვე არ ვიცი რამდენი ხანია და ელოდებიან ცენტრალური იმიდან იქნება ვინმე გვაჩუქონა როგორ შეიძლება და თანამედროვე მწერლები არსენიშვილის რა უკაც რა ვარ? ბოლო ციგნი დაუსვათ. საერთოდ ესე იგი ბიბლიოთეკაში არაფერი ახალი არ შემოდის, არის ძველი საშინელი საშინო მდგომარეობაში ციგნები და ნუ იქიდან მომდინარე. ანუ თქვენ ამ წუთას ვისი წაკითხვა გინდათ? ამ წუთას მე ხა მურაკამას კითხულობ და ეხოს. ეხო პრასკა და სამა კლადვიშე და რა მეორე კითხულობ, იმიტომ რომ მინდა რაღაცა ახლის დაკითხვა. და არსენიშვილის რა ციგნი გინდათ? ანუ იცით რა, ბოლო რაღაცა ციგნი გამოსულა და მე რო გითხრათ თემაზე არც წინა არაფერი არ დამიკითხე, უბრალოდ მაინტერესებს ეს წერალი. დიახ, ბოლო ციგნი მაინტერესებს ნაირა გელაშვილის წინა ციგნები დაკითხული მაქვს, ეხლა სათაური არ მომწონს. არა, არა, არ გთხოვთ. მოდით ესე მოვილაპარაკოთ. მე ახლა აქედა რომ გავალ სამსახურიდან, მე პირადად გაჩუქებ თქვენ არსენიშვილის ციგნს და დავტოვებ ტელევიზიაში ხვალ. კი ბატონო, ტელევიზიაში მუშაობდი მე და სად პირველ ვერ ვაჩუქებ, არ არსებობს. სირიტირაში გამოვიდა მისი ვახსოფელო, არ ვიცი სად შეძა ვიცი. ოი, თუ ვიპოვე. თუ ვიპოვეთ. ეს რაღაცა პატარა მომენტი ამას დავიკითხავ და მაინტერესებს და საერთოდ რა თუ ვიპოვე აუცილებლად ციგნები რატომ არ შედის? აი ეს საკითხია კი ბატონო. ავტორების ახლა თარგმნები 20 და 30 ლარი როღეს ის რასაკვირველია ბიბლიოთეკაში არ შევა. გასაგებია დიდი. ეს არის კი. ძალიან დიდი მადლობა. მე შევეცდები რომ მოვიპოვა და თუ ვერ ვიპოვე, მაშინ წინასწარ ბოდიშს გიყიდი. კიდევ გველოდება ერთი სპეციალი მასაც მივესალმოთ. გამოვიდა მე არც ვიცი არც მიკითხავ. ანუ კერძო არ მახსოვს ეს როგორ ვინ გამოსცა საერთოდ, როგორ გამოცემული საკეზო ხარჯებით გამოსცა ზუსტად არ ვიცი. კიდევ ერთი სპეციალი ხაზე გამარჯობა მოგესალმებით. გაიტიშა ალბათ, გავაგრძელოთ.
ხო, აი ეს საკითხის დასაფიქრებელია ბიბლიოთეკების ამბავი, თქვენ როგორ ფიქრობთ, ნუ რაღაცა მოდი გავყოთ უნდა ხო თქვა ზოგ შეგვიძლია მივიდეთ, გადავიხადოთ რაღაც თანხა, ვიყიდოთ წიგნი ჩვენს მფლობელობაში, ზოგი რაც შეიძლება რომ მოვიპოვოთ ინტერნეტში ვეძებთ და რაც უფასოდ თუ იქაც ფასი გადავიხადოთ აქედან გამომდინარე, ზოგ სჭირდება ბიბლიოთეკა, სადაც მივა დაждდება მთლიანად თავიდან ბოლომდე იქვე წაიკითხავს. აი ეს როგორ არის ეს ბიბლიოთეკების თემა, ანუ ჩვენ კომპანიას ახლა მე ჩვენი კომპანიის ახალი თვისაუბრებ. გვაქვს რამდენიმე ბიბლიოთეკასთან რაღაც შესაძლებლობის ხელშეკრულებები და ყველა გამოცემულ ანუ ყველა ახალ გამოცემულ წიგს რა ანუ როგორც არის გათვალისწინებული ხელშეკრულებით ორი ეგზემპლარია სამი ეგზემპლარია გადავცემთ. ეს ალტრუისტულია თუ ბიბლიოთეკა ყიდულობს? არა, გადავცემთ ჩვენც, გადავცემთ კი. მაგალითად არის, როდესაც თვითონ ყიდულობენ სხვადასხვა დაფინანსებებით ბიბლიოთეკები, მაგრამ არის ბიბლიოთეკები, რომლებსაც ჩვენ რაღაცა წიგნებს გადავცემთ. აი მაგალითად კიდევ ეს ბიბლიოთეკა თესეუს, თავარი ბიბლიოთეკა, მასთანაც გვაქვს რაღაცა მემორანდუმი და მასაც ყველა ახალ გამოცემულ წიგს გადავცემთ იმისთვის, რომ ანუ ვინც არ ყიდულობს, ვინც ვერ ყიდულობს, ყველა არ არის რომ ვერ ყიდულობს, ზოგს არ უნდა, მეც არ მინდა ყველა წიგს ხო ვერ ვიყიდი, რაც მომეწონება. მე ელექტრონულად წავიკითხავ ყველას, არ აქვს ამაზე წვდომა, რომ მათთვისაც იყოს ხელმისაწვდომი. რო ეს წიგნები მით უმეტეს ახლა სტუდენტები მაინც ისეთი კატეგორიაა, რომ ანუ ყველა წიგს ვერ იყიდიან. მე ერთი ეშმაკური ხრიკი მქონდა, იმიტომ კი არა რომ ნუ ახლა ნამდვილად ვერ დავიწუნებ რომ ის საშუალება არა მაგრო წიგნი ვიყიდა, მაგრამ იქიდან გამომდინარე რომ კითხულობ სწრაფად, უბრალოდ ადგილი აღარ მაქვს ახსი წიგნებს, აი დათო დამემოწმება ერთი ოთახი გამოტენილი მაქვს. ხანია აღარ კითხულობ წიგნებს, იმიტომ რომ ჩემ შულს რომ ველოდები სკოლასთან იქვე არის ერთი გადასარევი წიგნების მაღაზია. შევიდოდი ამ ტიგნების მაღაზიაში, ნუ საათი მჭირდება, რომ სადღაც 200 გვერდამდე ავიდე, ხო? აი დიდი ციკს 101 10 12 ტიგნი მაქვს დაკეთხული, სანამ ბავშვი სკოლასთან. მე გამიგეს. საერთოდ რეკორდის მომსწრები საათში 200 გვერდს არის. არა, ეგ ყველა კითხულობ, მაგრამ ვინც დიაგონალზე კითხულობს, ყველა საათში 200 გვერდს კითხულობს. ეგ ცნობილი კითხვის მეთოდია და არსებობს ჯგუფი გიორგი ბაქრაძე ხელმძღვანელობს საქართველოსში. არსებობს ესეთი ხალხი, ასე ეს არ არის არანაირი რეკორდი, სამწუხაროდ ყველაზე ესეთი სულელური ნიჭია რაც შეიძლება ღმერთმა დაგაფერთხოს. ხო და მაგას მე გამიგეს, მიხვდნენ ხა იქ ტიგნებს მაღაზიაში იციან და ძალიან ეჭვის თვალის მიყოლ. გვევლინებდა რომ მაგ წიგს ელოდებიან და შეიძლება დატოვეთ. საერთოდ ეგეთი სივრცეები ძალიან ცოტაა და ბევრი უნდა იყოს. რო აი ტიგნის მაღაზიაც არის. მაშ არ არსებობდა. შეგიძლია მიხვიდე, ჩვენ აი ეთერამდეც ვლაპარაკობდით ახალ ტიგნის მაღაზიაზე, ხა აქ უნდა ვთქვა თუ არა, არ ვიცი, ეს რეკლამა. ხო, ანუ გამომცემლობა ინტელექტმა გახსნა ახალი მაღაზია, ხო, ანუ ტიგნების მაღაზია შაქრობა ბუა, ესე ქვია მაღაზია. სად არის აბა? ეს არის ჭავჭავაძის 17B. ნუ ამ სახელსაც რაღაც თავისი ისტორიები აქვს, რომ უბრძანდებით მაღაზიაში მოგიყვებით. და ანუ ესეთი სივრცე შექმნეს, ყველა წიგნი რაც არის, ჩვეულებრივად იყიდება, რა თქმა უნდა, მაგრამ ამასთან ერთად არ მოწყობილია სამკითხველო დარბაზი ნებისმიერი წიგნის სტენდიდან, ანუ მაღაზიაში რაც არის, რამდენი ხანიც გინდა შეგიძლია აიღო, დაჯდე, წაიკითხო ნებისმიერი წიგნი, გაეცნო და ნუ თუ სურვილი გექნება შეიძინო და აი ორი დღის გახსნილი მაღაზია იმდენი ხალხი მოდის მაღაზიაში, რომ აი ხო, აი ცოტა უხერხული მომენტია, რომ ანუ წიგნის მაღაზიაში რომ შედიხართ ან ხელში გიყურებენ ეს წიგნი, თუნდაც არ გადაფურცლო, არ გააფუჭო, მაინც ხა ის ისეთ შემთხვევები ახალ მე. აი თეთრ ხო. ესეთ სივრცეები კარგია. ცნობილები გველდებიან, გამარჯობა, მოგესალმებით. ჰალო. გამარჯობა. კიდე მე მოგესალმებით. ამაცინათ ქავთათონი იყო ჩართული, რომელმაც ბიბლიოთეკების სიღარიბეზე. დიახ, დიახ, დიახ. ჯერ ერთი იმდენი წიგნები გვაქვს თავობას მართლა ადგილის აღარ არის რომ შევიძინოთ. მაგრამ ბიბლიოთეკების ქსელიც არის ძალიან ძალიან შორს არის, რა ზოგი რამდენიმე გაჩერება უნდა გაიაროს, თუცა აზრი არის. ძალიან ბევრი დახურეს. და ახლა მაინც რაც შეეხება კიდე აღარ არსებობს ჯანსაღი კრიტიკა. აი რომ გამოვიდა წიგნი დაუშვათ და იმისი ან მიმოხილვა იყოს, ან რაღაც რეკომენდაცია იყოს, ან რაიმე ასეთი იყოს. არ არსებობს ჩანსოზე კრიტიკა. არ ვიცით, რომ თარგმნის ადამიანი, ის თარგმნელის დონე, მისი მემორის მიხედვით შეარჩია, რომ ეს ათოვის წიგნი თარგმნა. ესეც ძალიან საინტერესოა. და ისე მეცნობება ის ადამიანი, ვისაც წიგნი არ უყვარს.
იმიტომ რომ ციგნის გარეშე მართლა ვერ წარმომიდგენია ნორმალური ადამიანი. ეხლა ზოგჯერ უბრუნდები, ისე ძალიან მიყვარდა ზის სამეჩაკინის ლიუდი, ასე ამ სერიას ეთხოვობდი და ზოგჯერ დღესაც უბრუნდები. ამჟამად დიდი ხნის წინაც აკეთხულ წინს დაუბრუნდი, ეს არის ეინბეგის ზამთარი ჩვენი მღელვარებისა. Да, მაინტერესებს, რა ვიცი, ძალიან მაინტერესებს ნინო ხილვა. გასაგებია. ძალიან დიდი მადლობა. საჭირო არჩევაში მართლაც აი თქვა სიტუაციაზე ვამბობ, როცა ფილმის არჩევა მინდა იმდენ რევიუს და იმდენ რეიტინგს და იმას ნახავ. ალბათ ციგნზეც ნუ უცხო ენოვანს გულის ხელმწიფობელი მწერლის მსგავსი იქნება, მაგრამ აი საქართველოსში რამდენადა არის ესეთი სანდო თუ გაგიგიათ აი ქართველ მწერალზე რომ მას თქვა რაღაც გუშინ წინ რაღაცა გამოაქვეყნა და მაინტერესებს რაღაცა კრიტიკა რევიუ იწერება. აი ახლა მახსენდება მხოლოდ გაგალომიძე და მალხას ხარბე ია გაგამდე კარგად წასწავლე რომლებმაც ოჯახი რო ინახონ სხვა საქმეთ არიან დაკავებულები და ამის ვარჩევათ რა ზოპტორ პერიოდულად დაქვეყნებენ კრიტიკარებში ფულს არ ვიხდით მოკლედ კი არ ვიხდით და მაგიტომაც არ არის განვითარებული აა კრიტიკაში არ ვიხდით ფულ ალბათ იმდეს არ არის ადამიანს ეყოს გამარჯობა მოგესალმებით გამარჯობა ბატონო ზათ ბატონო რამაზი ქეთი და ფესანები თქვენს დოას რამაზეო სერიაში აა ეხლა არაფერს არ მეთქვა და რატო ვერ ვკითხულობთ ამიტომ დავრვავთ. თავიზოზე ყველაფერს ვკითხულობდი, არ მინდოდ არჩი ყველაფერს ვკითხულობდი და ერთხელ მივაგულე რომ ლენინგოში ესე იგი ქართული წიგნები იყო მაღაზიაში, ხოლო იქ დავდიოდი ვკითხულობდი. აი აქ თბილისში ხო ვენახავდი წიგნს, ვენახავდი არ შეიძლება, იმიტომ რომ სული დაწერე. ხოდა ეს სასაცილო ამბავსაც მოგეყვებით, ჩემი ამხანაგი ერთმანეთს ვეჯიბრებოდ, წინა წაიკითხა, რატო წაიკითხა თელი ამბავი და სოფლიდან ჩამოსული ბიჭი იყო, მე რაღაცა წავიდა, მოიდა სახლი იყიდა. ხო იყიდა სახლი, მივედი ჩაი გადავიყვანე, ერთი ძვაკაცი გასმევა, ბუღუტი არიჭა, იმედია ეს. ეს სახლი წიგნებიანა იყიდა. ინდენი ციგნები ხონდა ნამდვილო ამას ეგონა სახლის პატრონმა დოქტორ ციგნეო სავსე кайხარეს кайხარეს დიდი მადლობა რომ დაგვირეკეთ მადლობა მადლობა კიდევ ერთ შენელი და გავაგზავნოთ მე გამარჯობა მოგესალმებით კი გვაქვს ახლა გამახსენებელი გამარჯობა მოგესალმებით გამარჯობა ბატონო დავით და ბატონო ეკა კეთილი მინდა რომ ძალიან კარგი გითხრათ რომ ახახანს გამოვიდა ახახანს კი არა უფრო ცოტა ადრე დაიმეჭდა ისაკ ბაბელის მოთხრობები მოთხრობები რომელიც თარგმნა ბატონმა თამას კვაჭანდირაძემ და ძალიან დიდი მადლობა მინდა უთხრა ბატონ კვაჭანდირაძეს ასეთი კარგი თარგმანისთვის ასეთი კარგი ასე კარგად რომ შეადგინა ეს კრებული 20 მოთხრობა და 2 პიესა გამომცემლობა ილიელი და ძალიან მომეწონა თვითონ თარგმანის გაფორმება და ყველაფერი და თვითონ გამომცემასაც ასევე წერასაც ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო რომ ეს წიგნი მოგვაწოდა ქართულ ენაზე ძალიან მიყვარს ისაკ ბაბელი და მისი ნაწარმოებები ქართულად რომ წავიკითხე ძალიან გამეხარდა. თუმცა ადრე კი იყო მცდელობა მისი თარგმანისა, რევაზ ჯაფარიძემ თარგმნა, მაგრამ ეხლა უფრო ბევრი არის და შედარებით უფრო კარგია ის არის. დიახ, დიდი მადლობა რომ დაგვირეკეთ, მადლობთ. მადლობთ, გავაკეთე. მე მინდა გითხო კიდე იმპერიულად ერთი წამი და ხო, აი მაგაზონი გადავიდე უფრო პრაქტიკულ ისეთ. სუდი, გოგოს დათოს რა წიგწურჭე, მოდი. ვერ მოიჭიდა. დათოს კარგი ბეჭისაო. მოიცე ჩვენი სახე მივიღო, სპეციალური სახე უნდა მივიღო, მოიცე. ხო, რა, დათოს ცოტა ისეთ მარკესი ალბათ, ისეთი რაღაც გამოცდილი. კაცის რაღაცა იერი აქვს იმენში. ხო, ანუ მიცხორე რომ მოყვე ძალიან კარგია. მიცხორე რომ მოყვე, გადასწორებით დათოს დაკითხვა. ხო, არა, მე მაინც მარკესის მიცხორე რომ მოყვე მაინც ისეთია, თუ გაქვს დაკითხული მიხვდები. მე პოლკოვნიკს არ ვის წერს გირჩევით. ჩემს ადრეგი ხარდება. დიდი მადლობა. ზურას. მო დავსაჯოთ ზღანს ეთერში შემოსვლამდე, ცუდი რაღაც თქო ჩემზე და დავსაჯოთ.
Ну, Равис, у нас... Это Равис... А ну, сугада, чем излия, если ты шанр еще тавазу, Адамиан, если ты еще тавазу, румилец, Ариус, если ты же откат Ариус, детектив, если не делал, я руку ордес детектив, мара, им денег арги детектив, ус, а их хоз да мой цуна, сум, хоть ай, с козыри, ше излева, гамо, вигонан, Ариус, вот, ше излева, пентези, ус, как смотрим, вот, арги романи, ше лапару, ами, там, если им денег заинтересу романи, ус, ше угордес, вот, им шанр, если так, это, а если же мизлия, не бисмири, жанр, сигнурчу, не бисмири, Адамиан. Ну, так вот, ведь шемицли я бы сказал, сужаться с этой тайкуами шемкине были занкарги, я бы сказал, что это не Камарджуба, это же карта. Камарджуба, много салневиц, колоси, Роберт Колоси, Залиен Михаил Кенгадаце, мы вида. И там это стигнешь, Таро, а теперь давай, мы видим Кенгадаце. Рами да, гитхратицит, Пуничалаши, и Карис, Усинатлота, культурист центри, специалурат, и Ахалит Игнеби, и Цереба, студияши Цодна, да, целдеба упасот, а сейчас как библиотека, что мы взяли бенда, дискепс, шеудлият, дискепс, айгон, да, антундац, мерсиеревиз баратия, ну флешка рокуя, ми данонис флешка, да, гада утерен цигнепс. И сэр, проблема, арали, винц усинатлоа, да, ар шеудлия, туалит, китхва, уамрави литература, да, бечнилик. Диди Мадлова, ты тебя зацепишь. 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 Диди Мадлова, ты тебя и с этим петлями. Талиан момент, она и сам повидя. Ту капт. Бевертаром гениал, маши, а ну ту атмон да армии чирс. Помирает, ты не только гитхам, я могу не там иметь самый гитхам, делистин тигни, да, магария. Аудио цикстра чехеба. Ту и салки компетенция, конкретно ли органу, бисан, гамма цикстра. Это Чуэнгокс, эрти аудио цикни, эсарис, на поэзии, лексеби, эсит серия коксас лекси. Садат се сулиану титом зерви се се огат со лекси да тит кису кој аз стигнав да јас гамо цемули да е се хтево да хмеру а јори се саме тители се огат со лекси би урете текст меце се огат со лекси би да јам формат чиј го се аудио стигни гамо цемули се огат со лекси би се гребули да схот шорис ан ухура дреба тар да утове би нам дулат ми китхоста интересит сихо. Что это было период, когда сайт чем не было холме, что это за дмитрия жители бата себе молдись, а сайт кот рагаться, вообще мы варды по молдаши рагаться периоды, хвала не обобить, эрт, визиарепт фразы в социалок, в фейсбук, что ас чем не мере агмучен дебару, ван видим его гэтхуш дан чуин том юхтобит, упро видим его гэтхуш холме савара удодром, а по пилотру мэйсети митьери сцера, альбе даван дебот табита, вала вы вицкапт холме мэле, хо. Тхэни пиряди гемоны, вичек зняд да сахалт ромели мэй, болот слепши дзалиан, та цепу ромель дарс майн дэмэн Смогтонан тавидан, но маграм ну адацебули еха хвалазу варта хваламаз дзерс. Джон Стайнбеги. Джон Стайнбеги. Болос, ану, Джон Стайнбеги
წაკითხულა მქონდა ზამთარი ჩვენი მოღვალებისა და მე წავიკითხე ბოლოს ნობელის პრემიის ლაურეატია მაგითონ წავიკითხე სამართლა კითხე და მომეწონა არ იყო ცუდი მაგრამ თუმცა მოველოდ და ბოლოს წავიკითხე თავგებსა და ადამიანებზე რომელმაც მე ფილმსაც უყურე მაკოვიჩი თამაშობს ძალიან კარგი ფილმია საინტერესო ფილმია მართლა ძალიან ძლიერი ციგნია ესეთი ხელი პატარა ფორმატის ციგნია და რო წაიკითხავ აი ემოციით სავსე რაღაც დიდი ერთი 500-იანი ციგნი წაკითხვის შთაბეჭდილება დაფშირა თემდენად ესეთი სავსე და ემოციური ციგნია კარგი ციგნია ძა კონდია შეიძლება ისეთი რაც აი ვერც ამბობ რომ არ მომწონს იმიტომ რომ ყველა ახთოვანებულია გარშემო და ხო განწყობა ესეთია უკვე და არ მომწონს ახლა არ შეიძლება ჩუმად აი დავინტერესებულ ვარ რაღაცა წიგნი რომელიც ნუ გახდა პოპულარული და გახდა და ფორუმებზე უკვე შექმნეს 500 რაღაცა თემა მაგაზე და აი დავინტერესებულ ვარ რომ აი რატო გახდა ესეთი რატო გაპოფსავდა ესე ასე ვთქვა და აი მაგ ხრივ წამიკითხავს მაგის გამო ხშირ შემთხვევაში მანუ მიმხვდარ ვარ რომ ანუ ისეთი ლიტერატურა რომელიც წაკითხვის თანავე ხდება პოპულარული და რომელსაც თავისი ვადები აქვს ამ პოპულარობის რა დაახლოებით 6 თვიდან 1 წლამდე იქნება ეს წიგნი ძალიან პოპულარული და ანუ მეორე გადაივლის და მაგრამ ხო რეალურად კიდევ ცუდი ვერ გეტყვით რატომ ანუ ჩემთვის არ ანუ უმეტესად ჩემთვის არ ყოფილა კარგი. ანუ ისეთი წიგნი რომელიც აი იმიტომ კი არა რომ ეხა ბევრს მოწონს და მე არ მომეწონოს. არა, საერთოდ არ მოქვს ეგ მომენტი. ბევრს მოწონს, მეც მომწონს. ანუ არ არის პრობლემა ეგ რა. აი უბრალოდ ძალიან ისეთი ყოფილა სუბიექტური და აი არ მომწონებია, უბრალოდ არ მომწონებია რა. ყოფილა წიგნი რომელიც აი ხა ძალიან მომწონებია, მაგრამ ის შემთხვევაც ყოფილა რომ აი ყველა კითხულობს, მეც წავიკითხე, მომეწონა და ნუ 5 დღე მომწონს ეს წიგნი, ნუ 5 საათში წავიკითხე დაახლოებით, მაგრამ მეორე შემდეგი 5 დღე. აჰა, მომწონები არსებობენ. მომდევნო 5 დღე სულ ეს წიგნი მიტრიალებს თავში და აი როგორც იქნა გადამიარა და ნუ მივხვდი რა, ნუ ყოფილი წიგნია და ისეთი არაფერი და რაღაც ამოქეკილი რაღაცა ისეთი წიგნი რომელიც არავინ არ იცის. ბატონო კარგად მოგატყუო ანუ. ის არის, ანუ თავის საქმეს აკეთებს ეგეთი წიგნი რა და დასაფასებელია, იმიტომ რომ ხო, ნუ 5 დღე ხო გაერთ. კი, ხო, რა. ზურა, თქვენი, ხო, რომელი არ მომწონებია, არა, უფრო დაპირისპიროს სიტყვით, თქვა ერთ ბუმზე, აი ფამუკის ბუმზე, სამართლიანად მართლა ძალიან კარგი მწერალია, დიდი მწერალია ნამდვილად. აი მე დავემართა ამელინო ტომბი, გიგიენ დასასინა, ესეთი არის წიგნი კოლელის კურალობის ჰიგიენა შეიძლება აი ისეთი ამბავი იყო ატეხილი ყველა წესიერ მოქალაქეს უნდა ქონდა ვალდებული იყო რაღაცა პერიოდის შარშა მგონი რომ წაეკითხა ეს ამელი ნოტომბის წიგნები მე მსგავსი იმედ გაცრუება ნამდვილად აი არასოდეს არ მქონია ცხოვრებაში წიგნთან მიმართებაში და მე ფიქრობ არც ცხოვრებაში ღმერთმა დაიმფაროს აი დავამთავრე წიგნი და წეღა მომბდით კიდე აპდეიტის ბრაზილიას ასევე ხო ყველას რომ ეს არ გამიგონ ჩვენ მას მეგობრებმა თორე მოხდება რაღაც. ბევრი საერთო მეგობარი ყოსვისაც ძალიან მოწონს. კი, კი, ბევრი საერთო მეგობარი. თუმცა კარგია ეს მეგობრებო და აი ვიჩხუბოთ ხოლმე წიგნების მოწონება არ მოწონებაზე და მეტი არაფერზე. ეს თემა იყო. ეს ბოლო ფინალი მომეწონა, მოდი ამით დავთავროთ. კი, კი, ნამდვილად. ხოლმე და მხოლოდ ამაზე გვეჩხუბოს. და წარმოადგინოთ ჩვენი სტუმრები კიდევ ერთ. დღეს ჩვენი სტუმრები იყვნენ წიგნების გამავრცელებელი კომპანია ირიათონი, თაკო პარკაული, ლადო გარუჩავა, დიდი მადლობა. ზოგადად ლადო. ზოგადად ლადო. და წიგნის მაღაზიის მენეჯერი ზურა ჯიაშვილი, რომელიც სხვადასხვა თვითონაც კარგად წესმოვნ, მაგრამ ზარმაცობს და არ წერს. მართლაც კარგად. მე მომწონს რა ვიცი, რა დაუწერია მოკლე-მოკლე რაღაცა რა მეკითხოს კარგად წერს ხოლმე. სტატუსებს გულისხმობს როგორც მე. არა, მხოლოდ სტატუსებს კიდე მქონდა მცდელობები, მაგრამ რა ვიცი. წერს რაღაც წიგნმა შეიძლება ისეთი შეჭდება მოახდინოს ხოლმე, რომ მე დააგაწებინოს, აი ეს წერა, რომ აი ესეთია, ესეთი მაგარია წაიგე. განსაკუთრებულად კიდევ მინდა პირდაპირ ეთერში დიდი მადლობა გადავუხადო მარიკა ბაკურაძეს, რომელიც დამეხმარა დღევანდელი გადაცემის დაგეგმვაში და დღევანდელი გადაცემის პროდიუსერად. თამამად შემიძლია მარიკა დავასახელო. დიდი მადლობა მარიკას. ჩვენ ხაშურს ყავს თოცავი პროდიუსერები. თოცავი. კონკრეტული გადაცემების თოცავი პროდიუსერები, ჩვენი მეგობრები, კარგი ადამიანები. პროდიუსერები და ავტორები, მომღერლები და მოცეკვავენით, ხვალამდე გემშვიდობებით, ასევე საინტერესო თემით ბედნიერ დღეს გისურვებთ. შემოდგომა ისევ ძალაშია, ნუ საფხოს ართმევს რაღაც დღეებს და მე ძალიან მომ Entonces, ბედნიერი დღე თქვენ დრო. დროებით. Расут. Расут. Калебс. Калебс.